ა პირველ რიგში მაინტერესებს ამ თქვენიაზე ტატუ არ ახდენდა რეაგირებას მერე სამსახურზე. ну арцы хасиди кихва ро вараутები და ვაპარაკოთ თუ იცი რომ შეესკალაში კანონდა როახდება თუ იცი რომ მაგარი გუშინა ექსკლუზიური ხელშეკრულება მიეცი რაღაცას და აქ ისევ ესეთი ამბავია რა თქმა უნდა ამაზე უნდა მოხდეს რეაგირება შეძრო დაინტერესებული ხარ და ისევ ეს ხომ ვარაუდებია და სამართლებრივი თვალსაზრისით ანუ თუ შეგიძლიათ შეაფასოთ ანუ რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში ჩვენ სამართლებრივად თუ დადასტურდა, როდესაც დასტურდება ძალადობა, იძულება ადამიანების ასთმოქმედებაზე, რა თქმა უნდა, ეს არის სისხლის სამართლის დანიშნული. თუ მე და თქვენ ახლა ნებაყოფლობით გადავწყვიტეთ, რომ მოდით რაღაც გავაკეთოთ, მაშინ ამას ვერავინ არ აღიქვამს. თუმცა კიდევ მეორე პრობლემაც არის გარდა თქვათ წმინდა ძალადობრივი დანაშაულისა, რომ საგადასახადო სამსახურთან რამდენად პირნათელია ეს შეფასება თუ რაღაცა. როგორც აქედან ირკვევა ამ ფაქტებით, რაც ჩვენ ნახეთ, ისინი რა თქმა უნდა არ არიან სახადო სამსახური. ანუ ორი ტიპის და ორი ჯგუფის დანაშაულზე შეგვიძლია. სახადო დანაშაულზე და სუფთა ძალადობრივ დანაშაულზე, რომელიც და მაინტერესებს, ანუ რამდენად შეიძლება აი ამ მათ შორის დადებულ ხელშეკრულებას, რომელიც იდებოდა რაც იყო საუბარი, აქვს თუ არა მას რაიმე სამართლებრივი საფუძველი და ანუ ხელშეკრულება სამართლებრივი ძალადობრივი 29-ია, მე და თქვენ ხელშეკრულებაზე რამის მოჩა ის უკვე თუმცა თუ დადასტურდა ის რომ თქვა ზეწოლის შედეგად იქნა თუ დადასტურდა ზეწოლის შედეგად არის ის მოიშლება ის ხელშეკრულება და პასუხისგებლობა დაეკისრება იმას ვინც ზეწოლის ახდენს ანუ ფილმზე დაახლოებით 10 თვის განმავლობაში მუშაობდით, ძირითადად ჰქონდა ფარული გადაღებები, ანუ გეგმავდით ამ ეგრეთ წოდებულ სტანშიკებთან ერთად, როგორ გადაგვეღო ამ ბრიგადირების მხრიდან მათთვის თანხის აკრეფვა და შემდეგ დაახლოებით 2 დღის განმავლობაში ვიღებდით იმ ეგრეთ წოდებულ ექსპერიმენტს, როცა მე ავტოსადგომის მორიგის ფონზე ვიმუშავე ის 2 დღე და სამთავრთავზე გამოცადა თუ რა ზეწოლის ქვეშ იყვნენ ის ადამიანები, ვინც ამ ავტოპარკში იძულების წესით მუშაობდა. გაგიჭირდა დათანხმება ამ ადამიანების, რო ეს აუბრა კამერა. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მართლა არიან ადამიანები, რომლებმაც თვითონ გადაწყვიტეს, რომ ამ სამართლების წინააღმდეგ მაემაღლებინათ და ჩვენი ერთ-ერთი ნაციონობის მეშვეობით სტუდია მონიტორს მომართეს. და მათ ხოლმე რა ვიღაცები არიან, ვინც ყოველდღე თანხას ეგრეთ რომ თვითონ ასე ციტყოს მარუბენ, რომ გვაწერს ყოველდღიური თანხას და ჩვენ გვაინტერესებს კანონიერია თუ არა. მე დაახლოებით 3 დღის განმავლობაში 3 დღე დამჭირდა, რომ მეპასუხა, რომ იურისტებთან კონსულტაციის შემდეგ, რომ ეს იყო უკანონო. და შემდეგ უკვე დავიწყეთ გამოცდა. და რაზე ჩათვალეთ, რომ ფარული გადაღებები გეწარმოებინათ ამ თემაზე? ანუ რა აუცილებლობით იყო ეს გამოწვეული და კი, კეთვით, ანუ ალბათ დამეთანხმებით, რომ მე რო ღიად მისულიყავდი და სტაინშიკებს გვერდი დამგარიყავდი და მეთქვა, რომ აი ამ ადამიანებს აბა მოდით ზეწოლა მოახდინეთ და გადამაღებინეთ მეთქი, ცოტა სასაცილო მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა. თქვენ ნახეთ, რომ ჩვენ ღიად ჩაწერილი ინტერვიუებიც გვაქვს ფილმის სიგნირებთან, რომლებიც ჩვენზე ზეწოლას ახდენენ. ღია ინტერვიუში ისინი ამბობენ, როგორ გეკადრებათ რა ზეწოლა. ყველასაც მეუბნებით, ეგ არის რეკეტიო, პირდაპირ გითხრა მათმა იურისტმა. როცა ფარულ გადაღებაში, სადაც მათ არ იცოდნენ, რომ კამერა იღებ და ის იურისტი თვითონ პირადად მიმეუბნებოდა, ჩვენ არჩევანი არ გაქვსო, არჩევანი როგორ გაქვს? მე ვაწეს რიგებს ფილში ამ ყველაფერს. ჩვენ ვფიქრობთ ერთ-ერთი ისეთი გამონაკლისი, როცა ფარული კამერის გარეშე ჩვენ საზოგადოებას იმ დანაშაულს ფარ დაახდით, ვერ ვაჩვენებთ რაც ვაჩვენებთ. ანუ ახლა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აპირებს. კი, ჩვენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელობასთან ჰქონდა კონსულტაციები ფილმის გამოთვლის გამოძიების მიმდინარეობის დროს, მათ გარკვეული ფრაგმენტები ნანახი აქვს და ჩვენ მათგან მივიღეთ პირველი შეფასება, რომ ეს იყო რეკეტი. და მათგან მივიღეთ ასევე დაპირება, რომ ყველა იმ სტაინაში, რომელშიც რაიმე პრობლემა შეექმნება, ისინი სამართლებრივ მხარდაჭერას აღმოუჩნდნენ. ხელჩართულებით მაგათა ვერ გახვალ, იმიტომ მაგენი ერთი დეული კი არ მოდიან, მოდიან რაღაც 5 და 20 კაცი. ყველას ესე მისაც ჩაათვეს, მოვიდნენ ზალათი და ზალათი ჩაათვეს ყველა ფორმები. ჩვენთვის არის აქამდე არ მიგიმართავთ არათუ სამართალდამცველების თუ ეს? არა, სამართალთა ერთი პერიოდი იყო, როცა ესე იგი მაგენი დაგვესხენ თავს, როგორც იტყვიან ესე თავდასხმა იყო, მოვიდა ეს გამოიარა პატრულმა და პატრულს უთხარა, რომ ასეთი და ასეთი ის არის. პატრულმა ნახა იმათან ერთად შეამოწმა, თუ რა ვიცი, ესე იგი რა შეფესი ქონდა, შეფესი არის, ესენი მართლები არიანო და ვიღაც ერთ-ერთი გამოდგა იმათიდან, რომელიც ესე იგი პატრულში ნამუშევარი იყო და იმ კაცს იცნობდა და ხელწერილი დაგვაწერინა
ჩვენ ვარავით არის კონფლიქტი და რამე მაგთან არ მოხდა. ეს ხელწერილი გაქვთ ისე თქვენ? ეს ხელწერილი მართლა წაიგეს ისე რომ ის ტილიცია. და რამდენი ხანი უხდიდი დაახლოებით თქვენ თანხას? უხდიდი? დაახლოებით ეს 3 წელზე მეტი გრძელდება. ეს არ არის 2 წლის სამბავი და 3 წლის სამბავი. ძალიან დიდი ხნის სამბავი. თქვენ კონკრეტულად სად იდექით რა ადგილას? ჩვენ მაკდონალდსა. მაკდონალდსა.